Cartuli compozitorul bi concursa bit ca nebiure buliare s-a descopilan. Datos a realizis inițiativa ca imdenat moulot nelia șeizleba urepsatski verda ugerot. Octomerte sau cunis cartuli opera, romlis libretot tanamedrove cartul literaturul nazarmoepsta egrdnoba. Și în gamă ați cadet concursul tanamedrove cartul sau operul nazarmoe bișecmăsnă dacă au și rebit. Și în miveți tarigi compozitorul ozdasam octombramde, esaris tarigi rodesa. Rodesac damtordeba ganatshadebis migheba da ara nacarmoebebis dasruleba ganatshadebis migheba unda davasrulot 23 oktombers. Is kompozitorebi romlebsats undat rom miigon monatsileoba am ghonizieebashi am konkursshi unda dagvikavshirdnen gamoagzanon tavianti pasporto monatsemebi aseve ganatshadis sakhit satauri da is autori. Maștaburi proiectul este finanțat de cutertavza italienma businessmenma Luca Gorlerom da misma companiam Affinita Maigo. Canas xade bishetana 23 octombrie stasruldeba. Marta Zalian Gargic Gupșevic Ribet. Rogurski Gavicani se da mene birom de fericire de tunel mușava proiecte de autafti. Cent armate vis de șansi box. Asta cu trebuie să înderez o idee a urimii zis gamoa. Cel erti roman cu o prișe cu neci profesionali regizori ertuva. Teme oreț. Ugo mașta bebis gazrada zeu picropt. Tel gupi ima zeu să nebob trom gerak mi ochzi o țarmate vas. Și am deki proiecte ca o casă isho cu rane bicea urtot. Concursul მონაწილეობის მსურველები აუცილებლად უნდა იყვნენ 35 წლამდე ასაკის საქართველოს მოქალაქეები. ნაწარმოები არ უნდა აღემატებოდეს ერთ საათს. ორკესტრის შემადგენლობის მაქსიმუმი კი 14 ადამიანია. ასევე აუცილებლად უნდა იყოს დაცული ლიტერატურული ტექსტის შემქმნელის საავტორო უფლებები. Რაც შეეხება შექმნას დაწერას, ალბათ პირადად შეხვედრისაც კომპოზიტორებთან დავადგენ თუ რა მასშტაბის ნაწარმოებებს იღებენ. ყველას ერთად შევაჯამებთ და მივცემთ კიდევ გარკვეულ დროს, რამდენიმე თვეს იმისათვის, რომ შექმნას ეს ნაწარმოებები. Ეს გრძელვადიანი პროექტი, ეს არ არის კონკურსი, სადაც მოხალ ჩააბარებ და მე შედეგებს გაიგებ. Ეს არის განვითარების პროცესი, საოპერო ჟანრი საკმაოდ რთული ჟანრია. Concursul ახალგაზრდა მუსიკოსებისთვის სტარდება. Მათი ასაკი 35 წელს არ უნდა აღემატებოდეს. Ეს კი თავისთავად მოიაზრებს, რომ პროექტის ავტორები ქართული საოპერო ხელოვნებისათვის ახალი სულის ჩაბერვას ცდილობენ. მათთან ერთად იდეის განხორციელებაში ახალგაზრდა რეჟისორი დათა თავაძეს გახლავთ ჩართული, რომელიც მონაწილეებთან ერთად იმუშავებს. Ჩემი ფუნქცია იქნება გარკვეულწილად უფრო ვთქვათ მუშაობა კომპოზიტორებთან მათ ლიტერატურულ ნაწილში დაუშვათ და მეორე მხრივ ფიქრი იმაზე როგორ უფრო ეფექტური იქნება ამ ნაწარმოებების გადატანა სცენაზე. Გვაქვს იმის შესაძლებლობა რომ გავხადოთ ოპერა ახალგაზრდებისთვის ძალიან საინტერესო იმიტომ რომ გამოვიყვანოთ ოპერა იმ სტერეოტიპიდან რომელიც ოპერის მიმართ ახალგაზრდებს დღეს აქვს გრიმების და პარიკების მოვაცილოთ და მოვიყვანოთ დღეს თანამედროვე საქართველოში ქართული ოპერა. Განაცხადების წარდგენა 23 ოქტომბრამდეა შესაძლებელი. რთული და ხანგრძლივი შესარჩევი პერიოდის შემდეგ კი გამარჯვებული კომპოზიტორი გახდება ის პირველი ადამიანი, რომელმაც თანამედროვე ქართული საოპერო კულტურის განვითარებაში გადამწყვეტი ნაბიჯი უნდა გადადგას.